რა თქმა უნდა, ამათი ვინ არის ორგანიზატორი? ვინ არის? ვინ არ დაგვიძე რა? არა, ვინ მოიცა? რა წინ მოიცა? მთავრობა მშვიდობიან აქციას. აქციას რას ეძახი მშვიდობიან მშვიდობიან ვის დღეს ასწავლეს? ჰომოფობიასა და ტრანსფობიასთან ბრძოლის. ერთი წუთი მომისმინე, აი პატარა ბავშვებს რომ დააჭერინი და პატარა ბავშვებს რომ სექსუალური არასწორი ცხოვრებისკენ უიწყებთ. ეს იცით რომ დანაშაული. ქალი ქალთან სწორია? ქალი ქალთან სწორია? კაცი კაცთან. მართლა? ეს შევთვლი რომ სწორია. აბა ერთი მშობლებს კითხე იმ მშობლებს თუ თვლიან ისეთი. მე მშობელი ვარ და მე ვთვლი რომ სწორია, მე შვილები ვარ. რო ქალი ქალთან იყოს? კი, ორი შვილი მაქვს, გოგო და ბიჭი. და ერთმანეთთან რო იცხოვ სწორია? ეს ჩემი უფლებების დარღვევა არის შენ? ამის ქადაგება, რასაც თქვენ აკეთებთ. თქვენ ახლა ქადაგება არის აკრძალული. მოდი აქ ცოტა გაიცი. რა სიყვარულს მისურებ, მოდი აქ კაცო. უფლება ვინ მოგცათ? ვინ მოგცათ უფლება? მითხარი სახელი გვარი? აქვს ისა, ნება. ნება რთო ვინ მოგცათ ამას? ვისი უფლება? რომელი კომისია გიცი? მოიყვანე. პატრული მოიყვანე. პატრული მოდი. თქვენი ცალკე. თქვენი ცალკე პატრული ცალკე. პოლიცია საოცარი. აი, აგერ აკრეა. მე ის უფლება მოცილება, აუ როგორ იცავს ხალხი? მოდი გამეხმარე კაცო. შეიძლება 15 წლის ბავში ლესბოსელობა უქადაგრო? შეიძლება 15 წლის ბავშვი უქადაგრო ლესბოსელი გახდეს? შემეში არ ცალია რა. რომელ ქვეყანაში პატარა ბავშვი სადამტკიცებდა? ისეთ არ ესე იგი რა. ორიფე სად არის? ერთი წუთი თუ შეიძლება. ორიფე! ორიფე! პოლიციის ხელმძღვანელობა რა არა თქვენ რა შევეცდით. ოფო. ერთი წუთი თუ შეიძლება გააღეს რა კაცო. რა ხდება რა? პოლიციის ხელმძღვანელობა და უნდა გამარჯობა. რა მირე? აი მამათი მავლები ატარებთ ყარეთ ან ბავშვებს უჭირავთ ეს ყველაფერი ეს რომ ბავშვებს და ქადაგებენ. ეხლა არ გვერდ წესლებას ქადაგებენ. ამაო ჩვენი. გზაზე არ გაგმო. არა, გზაზე კი არა. აყვეთავთ ამას მაშინ რა. ჩვენ ვერავის ვერ აუგზავნოთ ვერაფერს. მამათმავლობის ქადაგება. თან ბავშვებს უჭირავთ ტრანსპარენტები. გარყვნილების ქადაგება. 12-13 წლის ბავშვებს უჭირავთ. გარყვნილების ქადაგება. სად არიან ისინი არ შეიძლება ეს როგორ შეიძლება? არა, არაფერი. კითხო მოკაცო. ჩვენ გევართ რა. რას გვერდ შენ გავსვი ქადაგება. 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 უფლება მოცილება ვისგანაა? მერიამ გასცა? ნებართვა ამ აქციის ჩატარება. გზაზე რო არ გადმოვიდეს ამისთვის. თქვენ მერიიდან გითხრეს? არ შეიზღუდოს მოძრაობა. მერიიდან გითხრეს უფლება მოცილება სანქცია აქვს ან ეს? გვაჩვენო რა თქვენ დაგვეხმარეთ ამაში რა. ვინ გასცა სანქცია? გვაჩვენეთ ეს. სად არიან საწოდავები ისინი? ის საწოდავები სად არიან? ესენი არიან კაცო. ისა ბავშვებო. ეს როგორ დელი დავითი კლინიცი. არა, იცით რა, იცით რა არის. არა, რა მინდა გითხრათ, იცით? ჩვენ ყველანაირად დაგეხმარებით რომ ამ სენაულებისგან განიკო, მაგრამ ამის ქადაგების უფლებას ჩვენ ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ ეს არის გარყვნილება. ის რომ ადამიანები გარყვნილება, გოგონა. ჰქონდეთ საშუალება რომ იარსებონ ისე რომ ქობიან. არავინ არ ესმის პას. პას არავინ. იცით როგორ არის? იცით როგორ არის? მას ეს აღიზიანებს ახლა ადამიანებს, ხო? მას რაც უნდა ისაკეთოს, მაგრამ ქუჩაში მსვლელობა ეს არის ქადაგება. გარყვნილების ქადაგება. სახლში რაც გინდათ გააკეთეთ, ავადმყოფობის ქადაგება. წაიკითხეთ ეხლა. თქვენ გეყუდნით თქვენი ხო, თქვენ სახლში გეყუდნით, მაგრამ ქუჩაში. ეს ხო ქადაგებაა, გოგონა. ეს მე ხო არა ვერ გაგატარებ რა, ვერ გაგატარებ. ვერ არ მოგცემ. დაუძახე პატრულს. მიდი დაუძახე. დაუძახე საშუალებას ქადაგების არ მოგცემ. მამა და მთავრობი წინარე. ეს თავი ეს ბოლო. მაშინ სად არის? Thank you. რატო გერცხები არა მანქანაში არა ბიჭო გერცხები მამო აბა შეიკითხა არა მამა და Thank you.